აი აქ მიწერია დიდი ტელევიზორი. ხო. თუ არა გატანინეს თვითფრინავში, ხო? ამ მისამართზე ნახავ ნოდარას. მაგ ტელევიზორს ჩადებ 2004 წლის ინფინიტიში, ხო, ოღონდ იცოდე 3-დან 2 პაკ მატორით, L პაკეტით და ტყავის სალონით. იყიდი და გამოაგზავნი კონტეინერით. სანდრო, ფერი რატო არ გიწერია? რა, ფერი რა, ფერი სულერთია. შავი ან ოქროს ფერი. ხო, და კიდევ ნახე, ფულის გატანება მინდოდა, მაგრამ ვერ დავახურდავე და აი დოლარებს გაგატან ამერიკაში და იქ ხო კურსი ერთნაირი იქნება.